დღეს იყო წარდგენა პოლიტიკის დოკუმენტის, რომელიც ეხება ორდოლიან თვითმმართველობას და ეს პროექტი შემუშავებულია პარტიის როგორც ცენტრალური აპარატის წარმომადგენლებთან ერთად, ასევე რეგიონების აქტიური ჩართულობით მოხდა ამ დოკუმენტის შემუშავება და ამ დოკუმენტის შინაარსი ძირითადად ეხება იმას, რომ მოქალაქეებს საშუალება მიეცეთ განახორციელონ საკუთარი კონსტიტუციით მინიჭებული უფლება. ეს უფლება არის, რომ დამოუკიდებლად და საკუთარი პასუხისმგებლობით გადაწყვიტონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები. დღევანდელი სისტემა თვითმმართველობის, ისევე როგორც ადმინისტრაციული მართვის სისტემა, ასევე თვითმმართველობის საარჩევნო სისტემა ორიენტირებულია იმაზე, რომ მოქალაქეებს აზრი კითხონ გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით, მათ პირად ან მათ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებზე, მაგრამ არა გადაწყვეტილებაში ჩართონ ან გადაწყვეტილება მიიღოს უშუალოდ მოქალაქეებმა და თვითონ გადაწყვიტონ. ანუ ძირითადად ჩვენი სისტემა ორიენტირებულია უფრო წარმომადგენლობითი დემოკრატიის სისტემად შეგვიძლია მივიჩნიოთ, ვიდრე პირდაპირ დემოკრატიის სისტემად. ჩვენ პოლიტიკის დოკუმენტის მიხედვით საზოგადოებას, ხელისუფლებას თავაზობთ დოკუმენტს, ხედვას, რომელიც ორიენტირებულია ჰიბრიდულ მოდელზე, რომელშიც არის წარმომადგენლობითი ელემენტებიც, მაგრამ საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი პირდაპირი დემოკრატიის ფორმები. რაც გულისხმობს იმას, რომ სწორედ მოქალაქეთა მონაწილეობის ნაწილში ვთავაზობთ უნდა სამოქალაქო ბიუჯეტის საკითხს, ადმინისტრაციული მართვის სისტემაში ვთავაზობთ, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირები, მერი და მისი პოლიტიკური გუნდი იყოს ცალკე და ადმინისტრაციული მართვის გუნდი იყოს ცალკე, რაც პროფესიულ საჯარო მოხელეებზე გადასვლას გულისხმობს, მაგრამ არა პოლიტიკის კეთებელი ადამიანების, ანუ პოლიტიკოსების შემცირების ხარჯზე. ანუ გულისხმობს, რომ აქ ორივე გუნდი თანაბრად უნდა იყოს წარმოდგენილი და ისინი ახორციელებდნენ მუნიციპალიტეტის როგორც პოლიტიკურ მართვას, ასევე ადმინისტრაციულ მართვას. ასევე გულისხმობთ ფინანსების და ქონების გადანაწილებას სამართლიანად. სამართლიანი გადანაწილება გულისხმობს კომპეტენციების, ფინანსების და ქონების გადაცემას მუნიციპალიტეტების იმდაგვარად, რომ მათ საშუალება ჰქონდეთ საკუთარი კანონით მინიჭებული უფლებამოსილების განსახორციელებლად საკმარისი ქონება და ფინანსები გააჩნდეთ. ასევე ამ დოკუმენტით არის გათვალისწინებული ზიარი გადასახადების შემოტანის პრინციპი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს კონკრეტულ ქალაქსა თუ სოფელში, მის მიერ გაღებული, გადასახადის სახით გაღებული ფული გაიყოს მისი როგორც ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების მომსახურებისთვის და პრობლემების გადასაჭრელად და ასევე საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის პრობლემების გადასაჭრელად. ეს არის ძირითადი ის საკითხები, რომელსაც ეხება ეს პოლიტიკის დოკუმენტი და პარტიაც სწორედ აი ამ ღირებულებებზე, რომელიც რესპუბლიკური პარტიის ღირებულებები, რომელიც გულისხმობს სწორედ, რომ ინდივიდუალური თავისუფლება თითოეული ადამიანის, თითოეული ადამიანი უკვე თვითმმართველი ერთეულია თავისთავად და ეს ადამიანები თვითმმართველი ადამიანები და ინდივიდები ქმნიან ადგილობრივ თვითმმართველობას და აყალიბებენ და არა ცენტრალური ხელისუფლების მიერ ცენტრალიზებული დაგეგმვის პირობებში ხდება თვითმმართველობის ფორმირება. საქართველოში თვითმმართველობა უნდა იშვას სწორედ ინდივიდუალური მოქალაქეების პიროვნული და პირადი თავისუფლების საფუძველზე და არა ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილებით.